ნათესაებო, მშვიდობა გქონდეთ სამშობლოში, ქვეყანაში, ოჯახში, სულში, გულში. ყველაფერი იქნება კარგად, ოღონდ ჩვენი ერი გამრავლდეს, არაფერია დაკარგული, არც აი ახლა ხან დაკარგული ცხინვალი და სოხუმი და არც ძველ ეპოქაში დაკარგული ქართული მიწები და მამულები, ოღონდ ჩვენი ერი გამრავლდეს და განათლდეს. ეს არის ჩემი ოცნება, პირველი ნატვრა, პირველი თხოვნა ღმერთისადმი და პირველი თხოვნა ადამიანებისადმი, ქართველებისადმი, ახალგაზრდა ქართველებისადმი მეტადრე, რომ გავმრავლდეთ. არაფერია დაკარგული, ვიმეორებ, არც კიდე ერთხელ გეუბნებით, არც მატერიალური და არც შესაბამისად ცნობიერება და ცოდნა და ასე შემდეგ. ეხლა მე და გეგა ვართ დღეს, აი ალბათ 3-4 გადაცემა არ ყოფილა გეგა ჩემთან ერთად და ძალიან მოვისაკლისე მისი აქ ყოფნა ჩემს გვერდში. ჩემი თანამებრძოლი გეგა გიორგი ხვედელიძე, ჩემი თანაავტორი, თანამებრძოლი, კარგი ქართველი, კარგი ქრისტიანი, მეომარი კაცი, სიტყვით, საქმით, შრომით, ღმერთმა უნდა გვაჭიროს და იარაღითაც მტრის წინაშე. შესაბამისად ვიმეორებ, რომ არაფერია დაკარგული, მაგრამ დიდი ბრძოლები იყო, რომ ბევრი რამე დაგვეკარგა რა. შეიძლება ითქვას, რომ ისეთივე ბრძოლები იყო მიწებით, რომ ჩამოგვაჭრეს. აი ისეთივე ბრძოლები იყო მიწები, რომ ჩამოგვაჭრეს, ისეთივე ბრძოლები იყო ისტორიაშიც, ისტორიოგრაფიაშიც. და ძალიან ბევრი ქართული არსი, ქართული სიტყვა, ქართული სამყარო, ქართული მამული შესაბამისად ისტორიოგრაფიულად ისე ჩამოგვაჭრეს, რომ ხსენებაც არ იყო ძალიან დიდი ხანი, ხსენებაც არ იყო ძალიან დიდი ხანი. აი წარმოიდგინეთ კირიონ მეორე, წმინდა კირიონ მეორე რო საუბრობდა და გრიგოლ რობაქიძე რო საუბრობდა და ილია ჭავჭავაძე რო საუბრობდა, მერე თითქმის ნახევარი საუკუნე, მეტი ერთი საუკუნე გავიდა და შესაბამისად არ იყო საუბარი და გატეხეს ნავსი ისეთმა გმირებმა, როგორიც ივანე ჯავახიშვილია და მისი თანაავტორები და 1953 წელში გამოუშვეს წიგნი, დაიბეჭდა წიგნი, სამწუხაროდ უკვე გარდაცვლილი იყო ივანე ჯავახიშვილი, სადაც წერია სიტყვა კარდუ, ქალდეა, ქარდუქი, ასე შემდეგ, აი ეს სიტყვებია და ჩვენი მათთან პირდაპირი კავშირი და აბა მოდით ეხლა ძალიან ბევრ ადამიანს შევეკითხები, ყველა მიცით, რომ 1940-იან წლებში გამოშვებული ეს დიდებული სასკოლო საისტორიო წიგნი იქნა ამოღებული, მასიურად განადგურებული, ხშირ შემთხვევაში დახვრეტილი და მაგალითისათვის ვინმე მითხრას კონკრეტულად რა იყო იქ მიუღებელი მათთვის. კონკრეტულად რა იყო, რისთვის იყო? მე ჩემი წინადადება ესეთია, რომ სიტყვა კარდუ, სიტყვა ქალდეა, სიტყვა ძირძველობა, სიტყვა 50 საუკუნე, სიტყვა დასაბამი, აი ესეთი რაღაცეები რო იყო, აი ამაზე ანერვიულდა ვიღაცა იქ, უახლოეს ადგილას თუ ძალიან შორს შესაბამისად და ამან გამოიწვია და ღმერთმა გვიცოცხლოს ძალიან დიდი ხანი კიდევ ჩვენი უწმინდესი პატრიარქი 2012 წელს ეპისტოლეში გაახმოვანა შემდეგი რაღაცა, ახსენა სიტყვა კარდუ თავიდან, ახსენა სიტყვა ქალდეა თავიდან და მას დაუკავშირა სიტყვა ქართლი და ჩვენი წარსული, ჩვენი ისტორია. ეს უმნიშვნელოვანესი რამეა. ძალიან დიდი მადლობა მას და ესეც კიდე ერთხელ გეუბნებით, აი ეხლა ამოვიდა ეხლა უამრავი წყაროები, კარგად გამიგეთ და უამრავი ლიტერატურა და უამრავი რომელიც ფაქტად რკინის ფარდა იყო საბჭოთა კავშირში ჩამოშვებული და წიგნების დეფიციტი იყო და ლიტერატურის დეფიციტი იყო. მრავალმა არ იცოდა და მრავალმა კიდე იცოდა და მიზანმიმართულად იყო დაკეტილი. ეხლა ამეთ აი მაგალითისათვის ქალდეას რაობაზე, ფუძე ერზე, ფუძე ხალხზე, ადგილმდებარეობაზე გეგა მისაუბროს და მე კონკრეტულ 2-3 ტოპონიმს გეტყვით. ჩემო გეგა, მოგესალმები, ჩემო ძმაო, დაკახელი. გაგახაროს ღმერთმა. კიდევ ერთხელ გეუბნები, დიდი მადლობა მეგობრობისათვის და იმ ფრონტებისათვის, რომელზედაც შენ ახარ. ხანდახან მე ვერა ვარ რამდენიმე შენ ფრონტზე, მარტო მორალურად ვარ რა. და შენ კიდე აი ესე კარგად გამიგე, რამდენიმე ფრონტზე რო ხარ, მაგითი ვამაყობ და ტელევიზორში რო დაგინახავ ხოლმე, აგე ჩემი მეგობარი, აგე ჩემი თანაავტორი, აგე იმ კაცს ვიცნობ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ეგრეა და რა კარგია ქართველობა ამ მხრივ, ხო? ყველას ჩვენი საბრძოლო ასპარეზი გვაქვს და ღმერთმა იმებში გაგვამტკიცოს და გაგვაძლიეროს. გენაცვალე, ღმერთი. სიმართლით ვიყოთ, სადაც ვართ, ხო. ესე იგი, ჩვენ წინა გადაცემებშიც გვქონდა ამაზე საუბარი. ანუ არსებობს ისტორიოგრაფიაში ახლა მიღებული, გაბატონებული თეორია, თქვენ ყველა მეტნაკლებად იცით. არის ერთი მიმართულება, რომელიც არის საბჭოთა ისტორიოგრაფიის მიმართულება, რომელიც ესე იგი საუბრობდა ამ ეგრეთ წოდებულ ქართიზაციის თეორიაზე, საუბრობდა რომ იყო კონგლომერატები, დაშლილი, დანაწევრებული ტომები, ქართველურ ტომებსაც უწოდებდნენ, მაგრამ მაგაზეც იყო შიდა დავა, რომ ესე იგი მეგრული სამყარო ეგრისია, რაღაც უნდოდა წარმოჩინათ კოლხეთი, სულ სხვა ფენომენად, სულ სხვა სამყაროდ, აღმოსავლეთ საქართველოს სხვა სამყაროდ და ამბობდა რუსეთის იმპერიიდან წამოსული იდეოლოგიური ნარატივი იყო, რომ ესე იგი ქართის ტომმაო მოახდინა ასიმილირება დანარჩენი ტომებისო და ქართლმა გადაყლაპა დანარჩენი ქვეყანაო და კოლხეთი შეითვისაო. არსებობდა ესეთი მიმართულება. ეხლა მერე გაჩნდა ეს უახლეს პერიოდში, ეხლა მიშა სააკაშვილს ხო ჭირდებოდა რაღაცა ისტორიული ფენომენი რო შეექმნა საკუთარი მმართველობიდან და აქედან გამომდინარე მას ისტორიული საფუძვლებით ჭირდებოდა. და ამ ნუ კარგად მოგეხსენებათ ეხლა ჟვანიას სიტყვები, მე ვარ ქართველი მაშინ სადამ მე ვარ ევროპელი. ხო და უნდათ რომ ეს შეექმნათ მითი პირველი ევროპელი ქართველისა, ხო, საიდან უნდა წამოსულიყო ეს, ესე იგი ჩვენს ხო ყავს თაურნმდგენი ქართლოსი, ყავს თარგამოსი და ჩვენი ეთნარქები გაგვაჩნია. მათაც ჭირდებოდა თავიანთი ეთნარქი, მაგრამ მიშა სააკაშვილის ეთნარქი ისეთივე იყო, როგორც მისი პოლიტიკა და ეს იყო მაიმუნი, რომელიც იპოვეს დმანისში და დაარქვეს ქართველთა წინაპარი და პირველი ევროპელი, გულისხმობ ზეზვასა და მზიას, ხო? და ესეთი მაიმუნური იყო მათი მთელი თეორია. რამდენადმე ევროპის შეურაცხყოფაც არის. ევროპის შეურაცხყოფაც არის და ზოგადად ადამიანობის შეურაცხყოფაა, როდესაც ჩვენს წინაპარს მაიმუნად სახელდებენ, ეს ძალიან დიდი დაკნინებაა პიროვნების, ძალიან დიდი დაკნინებაა ადამიანის და წმინდა წერილის და ღვთის ხატების შეურაცხყოფაა, რომელიც ადამიანში არის და ზოგადად ღმერთის განკაცებული ღმერთის შეურაცხყოფაა ქრისტესი. ხო, მაცხოვარმა ადამიანური ჰიპოსტასი მეორე პირმა ყოვლადწმინდა სამებისა მეორე ჰიპოსტასმა მიიღო ადამიანური ბუნება რა. ხო და ესე იგი გამოცხადება ადამიანური ბუნებისა მაიმუნად, ეს არის დიდი მკრეხელობა, მინდა ამასაც კარგად დაუფიქრდეთ. ანუ ესეთ საკითხებში უნდა იყოს მართლმადიდებელი ქრისტიანი ძალიან ფრთხილი და მე ვფიქრობ, რომ ის იმაზე რომ პროტესტი არა გვაქვს, რომ ესე იგი მე ისტორიულ ფაკულტეტზე ვსწავლობდი და იქ მქონდა ხოლმე ამაზე დებატები და დავა, ხო, თავის დროზე, როცა ვსწავლობდი. და როდესაც მე ვესაუბრებოდი ხოლმე ესე იგი ლექტორებს, ანუ იმდენად გაბატონებულია ეს ყველა თეორიები, იმდენად მიღებულია, იმდენად ჩაბეჭდილია ადამიანთა ცნობიერებაში, აი ეს ევოლუციონიზმი, ეს დარვინიზმი, ეს კოლხური და აღმოსავლეთ საქართველოს დაპირისპირების ფენომენი, რომ მერე ხდება შეერთება და მანამდე ორი სხვადასხვა სამყაროა და ასეთი თეორიები, რაც საბჭოთა ისტორიოგრაფიამ ჩვენ დაგვინერგა საქართველოში, ქართულ რეალობაში, ჩვენს ისტორიულ ცნობიერებაში, ეს სიყალბე ვერ გაუგებარი არის თანამედროვე იმ ადამიანებისთვის, იმ მეცნიერებისთვის, იმ პროფესორებისთვის. მე მესმის, რომ საქართველოში ძალიან ბევრი ღვაწლმოსილი პიროვნებაა, რომელსაც საისტორიო სფეროში თავისი წვლილი აქვს შეტანილი და არავის პიროვნულ შეურაცხყოფას არ ვაყენებ. მაგრამ ის რომ მათი დაწერილი ეს ყველაფერი, რაც ეწინააღმდეგება წმინდა წერილს, რაც ეწინააღმდეგება მართლმადიდებელ სარწმუნოებას, ის ყველაფერი, რასაც ესენი ჩვენ გვასწავლიან და გვეუბნებიან, რომ ეს ასია, ამის განუსჯელად და გაუაზრებლად მიღება, მით უფრო მაშინ, როდესაც უკვე ძალიან ბევრი წვდომა არის სხვადასხვა წყაროებზე და უკვე მართლმადიდებელ ეკლესიას მეტი საშუალება აქვს ქადაგების, გაიხსნა ტაძრები, ადამიანმრევლი დადის, ეზიარება, ხო? ასე დროს რაღაცეები თუ არ გადავხედეთ და რაღაცეები თუ არ გადავაფასეთ, ჩვენი ქრისტიანობა ძალიან ესეთი ხდება რა, ფორმალური და ფარისევლური. აი სწორედ აქედან გამომდინარე, ხა მე და ნუგზარის სამოღვაწეო ასპარეზი ერთ-ერთი ეს მნიშვნელოვანი რაც არის ეს ბიბლიური ისტორიის და გეოგრაფიის კვლევა, სწორედ ეფუძნება იმას, რომ გამოვიდეთ აი ამ ტყვეობიდან, ამ ცნობიერების ამ ვაკუუმიდან, რაც შეგვიქმნეს ამ გაბატონებული თეორიების წინააღმდეგ ვიბრძოლოთ და რაღაცა სიმართლე შევთავაზოთ ჩვენს მკითხველს, მაყურებელს, მსმენელს, საზოგადოებას, არა? ხო და ჩვენ ვისაუბრებთ ახლა მაგალითად იმაზე, რომ ესე იგი ფუძე ერი, ეს ტერმინი, ეს ტერმინი თვითონ ფუძე ერი, როგორც სიტყვათა წყობა მე პირადად მოვიფიქრე, მაგრამ ეს ჰაერიდან არ მომიფიქრებია და ჰაერიდან არ წამოსულა ამ სიტყვათა წყობა რა. ფუძე ენა მიღებული და გაბატონებული ტერმინია მსოფლიო ისტორიოგრაფიაში მეტნაკლებად. ეხლა ყველა ამაზე არ თანხმდება, მაგრამ ბევრი თანხმდება და ტელევიზორშიც იყო ერთ-ერთ არხმა გააკეთა ამაზე დიდი სიუჟეტი, რომ აი წარღვნამდელი აღდგენილი ენა, ფუძე ენა და იყო მთელი სიუჟეტი დაეთმო ამას, რომ ესე იგი თანხმდებიან ევროპელი მეცნიერები, ხო ეხლა ჩვენ ხო საქართველოში ევროპელი მეცნიერი უკვე რაღაც ევროპული და დასავლური ითვლება ავტორიტეტულად უფრო ხო, უცხო რო გაიგონებენ, უცხო რკინა. უფრო მეტი ისა აქვს რა, ფასი, ასე ვთქვათ, საზოგადოებისთვის და აი დასავლეთის მეცნიერებში იყო ეს საუბარი, რომ არსებობს ფუძე ენა, საიდანაც რისი დაშლის შედეგადაც წარმოიშვა სხვადასხვა ენები და ერები, ხო? ენები და შესაბამისად მერე ერები. აი ეს ეთანხმება ბიბლიურ თხრობას, ბიბლიურ სწავლებას, რომელიც ჩვენ ვკითხულობთ წმინდა წერილში, დაბადებაში, რომ როდესაც ესე იგი კაცობრიობა დაიძრა აღმოსავლეთიდან და შინარის ველზე მივიდა, ამაზე გვქონდა ჩვენ საუბარი, სად მდებარეობდა ეს ტერიტორია. ეს მიღებული იყო აქ საერთოდ სხვადასხვა ამაზეც აზრთა სხვადასხვაობებია, მაგრამ ერაყის ქალდეა და ერაყის ბაბილონი, ეს რომ გვიანდელი ტერმინია, დასტურდება ყველა ძველ წყაროებში. უძველეს წყაროებში დასტურდება და ყველა ძველი ავტორი, მეუფე ანანიაც წერს ამაზე, ამბობდა, რომ მაგალითად ურარტუს ტერიტორიას, სადაც იყო შემდგომ კარდუ, სადაც იყო არმენია, ხო, მერე გვიანდელ პერიოდში, ანუარმენებმა რა ტერიტორიაც აითვისეს, სადაც არის არარატის მთა, არარატის მთა ნაწარმოებია სიტყვა ურარტუდან. ამ მთას ერქვა კარდუს მთა, ეს იყო კარდუ ენა, გორდუ ენა, გორდი და ამავდროულად ეს იყო ქალდია, ძველი წყაროებით დასტურდება, რომ ზემო შუამდინარეთის ტერიტორია ეს არის ისტორიული ქალდია. სწორედ რომ პირველი ქალდია და ის ფუძე ქალდია, საიდანაც წარმოიშვა სხვა ქალდეები, ამაზე მე უფრო ვრცლად უგზარი ილაპარაკებს. და შესაბამისად შემოგევლო ჩემი თავი, ბიბლია ამბობენ ქრისტიანები ვართო და იერემიასთან არის, რომ ბაბილონი ქალდეას ქალიშვილია, გამიგეთ, უკვე პირდაპირ წერე, რომ იმის შვილია, იმან გააჩინა და მერე ორი სახელია, მომიტევე შეგაწყვეტინე. ხო და აქედან გამომდინარე, იქვე ზემო შუამდინარეთში დაიწყო ეს პროცესი, ანუ დაიწყო ბაბილონის გოდოლის მშენებლობა და ბაბილონის გოდოლის მშენებლობისას ჩვენ ვიგებთ ასევე წმინდა წერილიდან, რომ ღმერთმა როდესაც დასაჯა იქ მყოფი ადამიანები, ანუ გოდოლის მაშენებლები, სწორედ მაშინ ფანტავს ღმერთი ენებს და ერებს, ანუ ხალხებად და ენებად ფანტავს. მანამდე პირდაპირ ვკითხულობ წმინდა წერილში და ეს იმათთვის არის, იმ საზოგადოებისთვის არის ეს საუბარი, ვინც წმინდა წერილს ენდობა და ვისაც ჯერა იმისა, რაც წერია ბიბლიაში. ჩვენ არ ვსაუბრობთ ევოლუციონებისთვის, დარვინისტების, მარქსისტებისთვის და ასე შემდეგ, ვსაუბრობთ მართლმადიდებელი ქრისტიანებისთვის პირველ რიგში და ნუ მათთვისაც, ვისაც არ სწამს, გვინდა რომ მათ ეს რწმენა მიიღონ და მათთვისაც შესაბამისად ვსაუბრობთ. და აქედან გამომდინარე, ესე იგი, ჩვენ ვკითხულობთ წმინდა წერილში, რომ ბაბილონის გოდოლი ირღვევა, იშლება და ხდება ერებად და ენებად კაცობრიობის დაფანტვა. და სანამ მოხდება ბაბილონის გოდოლი, ხო, ჩვენ ერთ პირი და ერთ ენაზე მეტყველი კაცობრიობა, როგორც ამას წმინდა წერილი უწოდებს, ცხოვრობს ერთ არეალში, ერთ რეგიონში, სადაც მივიდა, ხო, არარატის მთაზე, იგივე კარდუს მთაზე და ძველ წყაროთა და მე წერან საუბარი ამით დავიწყე, ძველ წყაროებში ეს ტერიტორია, ეს არეალი იდენტიფიცირებული არის ურარტუმდე, არმენიამდე და სხვა იმ გეოგრაფიულ, გეოპოლიტიკურ თუ სხვა მოვლენებამდე, რაც მომავალში ვითარდება იმ რეგიონში, სადაც დღეს არარატის მთა არის, არა? მანამდე იმ ტერიტორიას ჰქვია ქალდეა. ეს არის ფუძე ქალდეა, პირველი ქალდეა და შესაბამისად ჩვენ ვამბობთ, რომ ფუძე ერი, რომელიც ცხოვრობს და რა არის ეს ფუძე ერი? ანუ ის ერი, რომელიც იყო ერთ პირი და ერთ ენაზე მეტყველი, ანუ დაუშლელი კაცობრიობა, ერთი ენის მქონე, ფუძე ერის და ფუძე ენის და ფუძე ქვეყანაში მაცხოვრებელი, ანუ ერის იდენტობას, მამული ენას არწმუნება ხო ბრძანებდა ის წმინდა ილია მართალი. ანუ განსაზღვრავდა საერთო ტერიტორია, განსაზღვრავდა საერთო ენა და განსაზღვრავდა საერთო რწმენა. ანუ, როდესაც ადამიანებს გააჩნიათ ერთი გეოგრაფიული არეალი და მეტყველებენ ერთ ენაზე და აქვთ ერთი მსოფლ აღქმა, ანუ ეს სარწმუნოება ჩვენთვის ეს მხოლოდ მართლმადიდებლობა არ არისო, ხო? ილია ჭავჭავაძე ხო ამბობდა ამას, არა? ეს არის მთელი ჩვენი ერის დუღაბი. ანუ ეს არის ჩვენი ცნობიერების წარმომშობელი და შესაბამისად, როდესაც ადამიანს გააჩნია ენისა და სარწმუნოების მხრივ, ანუ საერთო ცნობიერება, საერთო ეთნოფსიქოლოგია, საერთოდ მსოფლ აღქმა, ადამიანი რა ენაზეც აზროვნებს, იმ ენის პრიზმაში განიხილავს მერე სამყაროს, იმ ენის პრიზმაში ჭვრეტს სამყაროს მოვლენებს არკვევს, აი როგორც ადამიანს ხომ დაავალა ღმერთმა, რომ თითოეული საგნებისთვის თავისი არსიდან გამომდინარე, ანუ ადამიანს ქონდა დავალება, რომ ამა თუ იმ საგნებისთვის სახელი დაერქმია, ანუ ცხოველებისთვის, ფრინველებისთვის, მწერებისთვის, ხო, ყველაფერი რაც იქ ბინადრობდა ედემის ბაღში, ადამიანს ქონდა დავალება ღვთისაგან, რომ სახელები ეწოდებინა მათთვის. ანუ ეს სახელდება, ეს ენა, ეს მეტყველება, ეს არის მსოფლმხედველობის ნაწილი, ეს არის მსოფლ აღქმა, ეს არის გააზრება. ანუ შენ სამყაროს შეიმეცნებ იმ აზროვნებით, იმ სიტყვათა სემანტიკით, ამა თუ იმ მოვლენას როგორ უწოდებ, ხო? ადამი რო არქმევდა საგნებს, სახელებს, მფრინველებს, მცენარეებს, ცხოველებს, იმ არსს ჭვრეტდა, რაც გააჩნდა ამა თუ იმ, ესე იგი, არსებას, ღვთისქმნილებას და შესაბამის სახელს უწოდებდა. ანუ მისი მსოფლ აღქმა, მისი გააზრება ხდებოდა ამა თუ იმ მოვლენასთან, ამა თუ იმ საგნებთან დაკავშირებით, არა? ანუ ენა ეს არის გააზრების ფორმულირება, ენა ეს არის საშუალება იმისა, რომ შენ გააზრება გქონდეს სამყაროსის სწორი, შენ ჭვრეტა გქონდეს სამყაროს მიმართ სწორი და ეს არის პრიზმა, რაში ჩვენ სამყაროს ჭვრეტ. ენას ეს ფუნქციაც აქვს. იმასთან ერთად გარდა რომ ჩვენს არის საკომუნიკაციო საშუალება და ერთ პირი და ერთ ენაზე მეტყველი კაცობრიობა, ანუ ადამიანთა ერთიანი ორგანიზმი, რომელიც ერთ ენაზე მეტყველებს, ერთ გეოგრაფიულ არეალში ცხოვრობს და ერთი მსოფლ აღქმა და ცნობიერება გააჩნია, აი სწორედ ამიტომ ვუწოდე მე მას ფუძე ერი. თუ არის ფუძე ენა, შესაბამისად არის ფუძე ერი, ანუ ის ერი, ის ხალხი, ის ორგანიზმი, რომელიც გოდოლის შემდეგ დაფანტვით იშლება სხვადასხვა ერებად და ენებად. მაგრამ მანამდე არის ერთ პირი ერთ ენაზე მეტყველი, ანუ არის ერთიანი სოციალური ორგანიზმი, აი მიხა კოწერეთელი ერი და კაცობრიობაში წერს, რომ ერი ეს არის სუპერორგანიზმი, ჰიპერორგანიზმი, სოციალური ორგანიზმი, არა? აი ესეთი სოციალური სუპერორგანიზმი, ჰიპერორგანიზმი, რომელიც ერთად მყოფობს, ერთი ენა გააჩნია, ერთი ცნობიერება, ერთი გეოგრაფიული, შეიძლება ითქვას, სამშობლო, არა, სადაც ის არსებობს, მიწას ამუშავებს, სახლებს აშენებს და ასე შემდეგ. აი სწორედ ეს არის ერთი ერი. აი სწორედ ამას უწოდებ ჩვენ ფუძე ერს და ფუძე ერის იდენტიფიცირებას ქალდიასთან ვახდენთ ისევ და ისევ იქიდან გამომდინარე, როგორც მე წეგან მოგახსენეთ, რომ ამ არეალს ყოველი ძველი წყარო და ყოველი ძველი ისტორიული მტკიცებულება მოწმობს, რომ ურარტუნდე ეს არის კარდუ, გორდი, გორდუენი, იგივე ქალდია, ეს ყოველი ნუგზარმა წინა გადაცემაში არაერთხელ თქვა, რომ არის სინონიმები და ტერმინოლოგიათა მრავალფეროვნებამ არ უნდა დაგვაბნიოს და აი ამ სინონიმებიდან გამომდინარე, სწორედ ქალდეველია პირველი ერია, ანუ ფუძე ერია ის ქალდეველი ერი, პირველ საწყისი არა ბაბილონის ერახში მცხოვრები ქალდეველები, ეს შემდგომი ცივილიზაციური ფენომენია ის, რაც ხდება ბაბილონში ქვემოთ და რაც ხდება ერაყში. მე ვგულისხმობ სწორედ აი იქ ურარტუს ტერიტორიაზე, კარდუს მთის მიდამოებში მცხოვრებ ფუძე ერს, აი ეს ფუძე ერი, ეს ფუძე ხალხი დაშლამდე არის ერთ პირი და ერთ ენაზე მეტყველი, ანუ არის ერთიანი ორგანიზმი და ეს იდენტიფიცირებული არის ქალდებელად. და სხვადასხვა ის ძველი ისტორიული ის გადაცემა, რომელიც მე წეღან ვახსენე, დასავლელი მეცნიერების მიერ, ესე იგი, გაშუქებული და ქართულად ნათარგმნი, რომელიც საქართველოში გავრცელდა, წარღვნამდელ ენაზე მაქვს საუბარი. მათ თქვეს, რომ ყველაზე ახლოს ეს ენა, ანუ ფუძე ენა, დღეს არის მონათესავე ქართული ენისა. ანუ ფუძე ენის მემკვიდრეო არის დღევანდელი ქართული ენაო. აი ეს დასავლელმა მეცნიერთა გარკვეულმა ჯგუფმა აღიარა. და ჩვენ ვამბობთ იმას, რომ დაუშლელად ვინც დარჩა აქ, ანუ წინა გადაცემებში ეს აღწერეთ, არა? ანუ ის ქართლოსის ოჯახი, ის ნებროთის, პიროვნულად ნებროთი და ის ადამიანები, ვინც იქ დარჩენ ნებროთის ხაზით, ის ქართლოსიანები და უფრო შედარებით სამხრეთით, ვანის ტბის მიდამოებში მაცხოვრის აღმახაზი, ანუ აბრაამის წინაპრები და აბრაამის ის ხაზი, რომელშიც იშვა, რომელშიც განკაცდა უფალი ჩვენი იესო ქრისტე, იოსებ დამწინდველი, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, ანუ ეს ოჯახი, წმინდა ოჯახი, რომელ მემკვიდრეც არის, რომელი შტოსიც, არა, სემის ის ხადი, ანუ გულისხმობ არფაქშადს. აი სწორედ ეს ადამიანები არ მიდიან, ანუ ესენი არ ღებულობენ მონაწილეობას აი ამ ღვთისადმი ამბოხებულ პროექტში, ანუ რჩებიან ფუძეზე. შესაბამისად ინარჩუნებენ ფუძე ენას და გიორგი ანდრიაძის კვლევით, მაგალითად გიორგი ანდრიაძემ რომ ჩაატარა კვლევა, სწორედ გენეტიკური კვლევაც ჩვენ სასარგებლოდ ამის არგუმენტად მეტყველებს, რომ 5000 წლის წინანდელიო, ესე იგი, ჩვენს ერამდე 5000 წლის წინანდელია ის ჰაპლო ჯგუფებიო გიორგი ანდრიაძის კვლევითო, გიორგი მთქვა ანდრიაძემ ეს რომ იმ კვლევით დადასტურდაო, რომ ეს არისო ის J2 და J2 ჰაპლო ჯგუფი, აი სწორედ ემთხვევა იმ გეოგრაფიულ არეალში წარმოშობილ ესე იგი ჰაპლო ჯგუფებს, რომელიც გააჩნია აი სწორედ იმ პირველ ფუძე ხალხს, იმ ქალდებელებს და რომელიც არღებულობენ მონაწილეობას, ანუ შემდგომი წასული ადამიანები იყოფიან ერება და ენება და მათში ხდება სხვადასხვა კულტურათა ცივილიზაცია და აღმოცენება. შესაბამისად იცვლება მათი ფიზიკური გარეგნობა, გეოგრაფიიდან გამომდინარე და სხვადასხვა, მაგრამ ფუძეზე დარჩენილი ხალხი ინარჩუნებს იმ გენეტიკასაც, ინარჩუნებს იმ ენასაც, ანუ მემკვიდრე ხდება იმ ფუძე ენისა, ინარჩუნებს იმ გეოგრაფიულ არეალს, რაც არის ეს კავკასიური რეგიონი, შემდგომ უცხო ტომელთა მოწოლისაგან, იგივე არმენიელთა ტომების მოწოლისაგან მოხდა, რომ ჩვენ ურარტუს ტერიტორია და კარდუს მთის ტერიტორიას დავკარგეთ და უფრო ჩრდილოეთით გადმოინაცვლა ცენტრმა, ხო? აი უწმინდესმა ნუგზარმა რო თქვა 2012 წლის საშობო ეპისტოლეში, სწორედ ამაზე გაამახვილა ყურადღება, რომ ქართული სამყაროს ცენტრი იყო სამხრეთითო, იქამდე სანამ ეს ტომთა მოწოლა არ მოხდებოდა და შემდეგ აი ამ ზეწოლების შედეგადო ამ პოლიტიკურმა ცენტრმაო სამხრეთიდან უფრო ჩრდილოეთით გადმოინაცვლაო, ანუ შემდეგ უკვე ხდება ჩრდილოეთით განვითარება მოვლენების, ანუ დღევანდელი საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ მანდამდე სანამ ეს ასე მოხდებოდა, ხო, საუკუნეების განმავლობაში ეს ქართველური სამყარო, ეს ქართული სამყარო, იგივე ქალდეული სამყარო, იმიტომ რომ ქალდეადან არის სწორედ ნაწარმოები სიტყვა ქართლელი, სიტყვა ქართველი, ქართლის ფუძე სწორედ ქალდეა, აი ამის ახსნა ძალიან მნიშვნელოვანი დღეს და ამის ეშინოდათ საბჭოთა მეცნიერებს, ამიტომ ებრძოდნენ იმ ლიტერატურას, რაზეც წეღან ნუგზარმა ისაუბრა, რომ სწორედ ჩვენი ამ უძველესობის, ამ ჩვენი პირველსაწყისი ცივილიზაციის კვალი მოშლილიყო ისტორიოგრაფიაში და დამალულიყო ეს, რომ საიდან წარმოიშვა სიტყვა. ეხლა უამრავი თეორიები არსებობს, სიტყვა ქართველის, სიტყვა იბერიელის, ივერიელის და ასე შემდეგ წარმოშობაზე, მაგრამ რეალობაში სწორედ ქართლი არის მემკვიდრე ქალდეასი, სწორედ ქართველი ერი და საქართველოა მემკვიდრე ქალდეასი, უბრალოდ ქალდეას ფუძე ინაცვლებს სამხრეთიდან ჩრდილოეთით, მაგრამ ამ არეალში ქალდეული სამყარო საუკუნეების განმავლობაში რჩება და ამისი დადასტურება არის თუნდაც ის, როდესაც აი ვახტანგ გორგასლის დროს და შემდგომ ჩვენ ისტორიულ წყაროებში ქართულ კვალს უამრავგან პოულობთ, ჩვენს ფუძე ერის ნაწილებს პოულობთ ისტორიულ წყაროებში ძალიან სამხრეთით, გაცილებით სამხრეთით, ვანის ტბის კიდევ უფრო მეტად სამხრეთით, ვიდრე ბოლომდე მოხდებოდა ასიმილირება, ბოლომდე მოხდებოდა ლოკალიზება, ბოლომდე მოხდებოდა შევიწროება და ამაზე ნუგზარი ახლა უფრო მეტად ისაუბრებს, სად გავრცელდა და განევრცო ეს ქალდეა, მაგრამ ჩვენ ისტორიულ წყაროებში ვაკვირდებით, რომ მრავალი საუკუნის განმავლობაში გოდოლის შემდგომაც, რაც ბაბილონის გოდოლის დარღვევა და დაქცევა მოხდა, ქალდეას ფუძე ჯერ კიდევ ინარჩუნებს თავის მთვითმყოფად არსებობას აი ამ არეალში, შუამდინარულ კულტურებში, ცივილიზაციებში და მიდამოებში ზოგადად მთელი ახლო აღმოსავლეთისა, რა. და შესაბამისად ჩვენი ისტორიული კვალის ძიება უნდა დავიწყოთ არა იქიდან, რასაც გვთავაზობთ საბჭოთა ისტორიოგრაფია, რასაც გვთავაზობს გაბატონებული თეორიები. აი სწორედ ამ კავშირებთან, ენობრივ კავშირებთან, გენეტიკურ კავშირებთან, კულტურულ ცივილიზაციურ კავშირებთან, არქეოლოგია ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ამას შესაბამისი ხელშეწყობები ჭირდება, ხო? მათ შორის სახელმწიფოსაგან და ფინანსურ გულისხმობ და ასე შემდეგ, არა? ანუ საჭიროა მეტად გაიშალოს, უფრო სამხრეთით გაიშალოს კვლევაძიება და ჩვენი ბიბლიური ისტორია ეფუძნება სწორედ აი ამას, რაზეც მე ახლა მოგახსენეთ, რომ ქალდეა, ქართლი და საქართველო ეს არის ის ისტორიული გზა და ეს არის ის ხაზი, რომელიც პატრიარქმა გაგვიჟღერა 2012 წელს და რომლის კვლევაძიება და რომელში ჩაღრმავებაც სწორი გააზრებისთვის აუცილებელია, რომ ჩვენ საკუთარი თავი სწორად შევიმოცნოთ, ანუ საიდან მოდივართ და როგორც არის აწყო შობილი წარსულისაგან არის მშობელი მომავალისა და ჩვენი სწორი მომავლის ორიენტირების განსაზღვრებაში აუცილებელი წინაპირობაა, რომ ვიცოდეთ საიდან მოდივართ, რა არის ჩვენი ფესვები და წარსული და მე ვფიქრობ, რომ აი ამ ჩვენ ახლა პირველ ნაბიჯებს ვდგავთ ამ მიმართულებით და საკვლევი ამან პატრიარქმაც ბრძანა იმ ეპისტოლეში, მაგრამ საკვლევი და სამუშაო ამაზე არის ძალიან დიდი უზარმაზარი, მაგრამ ნუ საჭიროა ამის დაწყება და ეს დაწყების მცდელობა ის რაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ რა. გენაცვალე, გაგახარო ღმერთმა, ჩემო ძვირფასო მეგობარო, გაგახარო ღმერთმა. მე ახლა შევეცდები, რომ ძალიან ლაკონურად რამდენიმე უმნიშვნელოვანესი ფრაზა მოვიყვანო ძველი ავტორებისა, რომელსაც ეყრდნობა წესით ობიექტური მსოფლიო ისტორიოგრაფია და როგორ უგულებელ ყოფილია ესეთი, ან როგორ უცნობია ეს ფრაზები ძალიან ბევრისათვის. ნახეთ სტრაბონი, რომელიც თან ისტორიის მამაა და თან გეოგრაფიის მამაა და ყველაფერი იცის, შეიძლება ითქვას, გენიოსი ადამიანია. სტრაბონის სიტყვით ახლა მომიტევეთ ჩემი სუსტი ლათინური, მაგრამ მაინც. სტრაბონი წერს qui nune Chaldeae Chalibes olim appellabantur. ანუ უადრეს ქალდეას ერქვაო ხალიბეთიო. ხალიბი რაღაც დონეზე კი ახლა არის უკვე ამ ეპოქაში ცნობილი, რომ ხალიბები ჩვენი ერთ-ერთი წინაპრები არიან. მაგრამ აი რაოდენ მნიშვნელოვან რაღაცას ამბობს, რომ უძველეს ეპოქაშიო ხალიბები ერქვათო და მერე გაჩნდნენო ქალდეველნიო, შესაბამისად ეს სიტყვა და ესეც აი გეგამ რო ჩამოთვალა კარდუ, გორდი, გორდიენი, ქარდუქი და ქალდეა და ქართლი, ხალებიც უკვე ნებისმიერ ლინგვისტს შეეკითხეთ, იგივე სინონიმია, ცხადია, იგივე სინონიმია და აი ნახეთ ახლა მაგალითსათვის ძალიან ბევრი ცნობა აქვს, ცხადია, სტრაბონს ქსენოფონტესი 24 საუკუნის წინანდელი კაცია. ქსენოფონტე და ქსენოფონტემ რო გაიარა, რო ჩაუარა ვანის ტბას, მერე რო გადმოიარა სადღაც, აი სადღაც ერზრუმია, ოთხგან აღწერა ხალიბეთი. წარმოგიდგენიათ, ანუ ხალიბეთი იყო იქაც და ასე შესაძლებელი ზემო შუამდინარეთი და ძალიან ბევრი მწერალი. ეს ცხადია მიჩქმალულია რაღაც დონეზე ამ ეტაპზე. ანთავსებს მთიან ნაწილში, შუამდინარეთის მთიან ნაწილში ქალდეას. და აქ არის ქალდეა, პირველი ქალდეა, რასაც შეიძლება პირველი ქალდეა დავარქვათ. და ყველა ეს ქალდეა იქიდან მდინარეები მიდის, გრანდიოზული მდინარეები, წარმოიდგინეთ, ეს არის ჭოროხი, ეს არის ღალისი, ეს არის მტკვარი, ეს არის არაქსი, ტიგროსი, ევფრატი, ყველას დაუყვა ხალხი და ყველგან წავიდა და აი მე ახლა ესეთი რუკა ადრეც მქონდა ეს მოტანილი თქვენთან და 10-გან აი სადაც ლურჯ წრეს დაინახავთ, ყველგან არის ქალდეა მიტანილი და სამწუხაროდ ახლა ისეთი მომენტია, რომ აი ეს ოროსნები და ზარმაცები და გაფუქსავატებული მეცნიერები, მე ესე ვიტყოდი, მარტო ვიკიპედიით სარგებლობენ. ბაბილონის ვიკიპედია ყველაფერი. ერაყი სადაც არის, ანუ ვიკიპედიაზე სიტყვა ქალდეა იდენტიფიცირებული არის ერაყის ტერიტორიასთან. მეტი ქალდეა არ არსებობს ვიკიპედიასთვის. მეტი ქალდეა არ არსებობს, ან შესაბამისად და თვითონ ბეროსი ამბობს, რომ ეს ქალდეაო, აი ნაბუქოდონოსორის დროს გაჩნდაო, ისე გახდაო, ცნობილიო და ასე შემდეგ, თორეო წარღვნამდელ ხალხსაცო ბეროსი წერს. ხო, წარღვნამდელ ხალხსაცო ქალდეველები ეს ლოგიკური არის რომ ესეა, იმიტომ არის ლოგიკური რომ გოდოლამდე თუ დაშლა ხდება გოდოლის დროს, ჩვენ თუ ამას ვაღიარებთ, გამოდის რომ ესე იგი გოდოლამდე ხდება წარღვნა და გოდოლამდე მისული ხალხი შთამომავალია წარღვნიდან გოდოლამდე იმისი რაც წარღვნამდელია, ანუ წარღვნამდე არსებული აგრძელებს გოდოლამდე, გოდოლისას იშლება და აქედან გამომდინარე ბეროსის ეს არგუმენტი, ბეროსის ეს თეორია აბსოლუტურად ლოგიკურ ისტორიულ ჯაჭვში ჯდება, რომ გოდოლამდე შეუძლებელია რაიმე სხვა ყოფილიყო, თუ წარღვნიდან გოდოლამდე ქალდეველია. თუ წარღვნიდან გოდოლამდე ქალდეველია, მაშინ წარღვნამდეც ქალდეველი გამოდის, იმიტომ რომ დაშლა მანამდე არ ხდება. ნუ ეს ლოგიკაა რა. ნუ ცხადია და ეს ბეროსიც ნუ არის ალექსანდრე მაკედონელის თანამედროვეა, ანუ 23 საუკუნის წინანდელი კაცია. შესაბამისად და თვითონ იმ ქალდეაში ცხოვრობს, მაგრამ თუ აი წაიკითხავთ მას ზედმიწევნით და მეტადრე წინადადებებსა და ხაზებს შორის, იქ ხილულად ჩანს შესაბამისად, რომ საუბრობს გრანდიოზულ ერზე, უძველეს ერზე და ასე შემდეგ. აი თვითონ მე ვახსენე წეღან ესაია ამბობს, რომ ბაბილონი ქალდეას ქალიშვილია და იერემია კიდე ამბობს, რომ ეს არის უადრესი ხალხი და ასე შემდეგ და ნახეთ, სხვათა შორის ეს ბეროსი ძალიან მნიშვნელოვანია, მარტივად მოძებნით რუსულად, ინგლისურად ძალიან ბევრგან ადევს მისი ისტორია. აი ნახეთ, თვითონ მისი ნაწერები კი დაკარგულია, მაგრამ ევსევი კესარიელს აქვს მისი ტექსტი გადმოცემული და ევსევი კესარიელის მეშვეობით ვიგებთ ჩვენ ამ ადამიანის შესახებ და იგიც ახსენებს, რა თქმა უნდა, იგი არ წერდა სულიწმინდის მადლით, გამიგე, მაგრამ ცნობები და ასე შემდეგ აქვს და ისიც ახსენებს წარღვნას, გემს, შესაბამისად გადარჩენილ ადამიანებს, ანუ ისტორია შეიძლება დავარქვათ ამას, რასაც ის წერს და ისტორიული ცნობებია, იმდენად მითოლოგიური არ არის, რამდენად ისტორიული ცნობებია. ქსისტურ ასე ყავს მოხსენიებული ნოე, ეს ადამიანი, ეს მთავარი ადამიანი, ვინც გემს აგებს და ამბობს ეს ადამიანი ბეროსი, რომ კარდუს მთებში გაჩერდაო ეს გემიო. წარმოგიდგენია და უბრალოდ ფაქტად რჩება, ეხლა კარგად გამიგეთ, რომ არმენიაში არსებული კარდუს მთაზეო და არმენია მაშინ რეგიონის სახელი იყო 23 საუკუნის წინ და ეხლა არმენიის მთიანეთი დაერქვა ამას, იმდენად არა ეროვნებისა და ეთნოსის გამო, არამედ რამდენადაც გეოგრაფიული სახელწოდება იყო და შესაბამისად აი ეს მანამდე რო ხალიბები ვახსენეთ და სტრაბონის სიტყვა რომ ადრე ქალდეველებს ხალიბები ერქვათო, წარმოგიდგენიათ, ჩვენ მე და გეგამ ერთად ვიპოვნეთ, მე და გეგამ ყველა დანარჩენი დედამიწაზე ყველა სხვა დანარჩენი ავტორისაგან ზედმიწევნით ვიპოვნეთ და გვაქვს ეს წიგნად გამოცემული დაბადებაში მერვე მე-14 თავში, მეორე თავში, მერვე მე-14 მუხლებში აღწერილია ამ ქვეყნიური სამოთხის ადგილმდებარეობა. და იქ არსებული ყველა ტოპონიმი, ყველა ჰიდრონიმი და ყველა მინერალი და ასე შემდეგ ჩვენ ვიპოვეთ მესხეთის მთებში. საიდანაც ჭოროხი იწყება, საიდანაც ევფრატი იწყება, საიდანაც არაქსი იწყება და საიდანაც პროკოფი კესარიელის სიტყვით ტიგროსიც იწყებოდა. თავიდან ტიგროსიც იწყებოდა და მერე გადმოუგდეს უამრავი ცნობა არსებობს შუამდინარეთის მდინარეებისა და მათ შორის არაქსის გადაგდება გადმოგდებაზე. უამრავი, რომ აი შეუცვალეს კალაპოტი და ასე შემდეგ, ეს იყო იმისთვის, რომ ნაოსნობა შეეცვალათ, ვინმესთვის წყალი დაეწყვიტათ, რესურსი დაეწყვიტათ, რომელიღაცა მდინარის უპირატესობა ყოფილიყო ამ შემთხვევაში ევფრატის და ასე შემდეგ. ანუ სიტყვა ხალიბა, ანუ ხავილა არის ნახსენები დაბადებაშიც როგორც ადგილი, როგორც მხარე, როგორც ქვეყანა. ანუ ხალიბეთია. წარმოიდგინეთ, სად იცით? აი წეღან რო ვახსენე 24 საუკუნის წინ რო გაიარა და ხალიბეთი დაარქვა, ეს არის სადაც კარნუა, ერზრუმი, პაიპერი, ანუ ბაიბურთი, ზემოსპერი. აი ამ ადგილს ქვია ხალიბეთი ქსენოფონტეს მიხედვით და მოსეს მიხედვით, დაბადების მიხედვით ქვია, თქვენ ხართ ჩემი ბატონი, ხავილა, ხავილეთი. შესაძლოა სიტყვა ასოთა აი როგორც შესაბამისად ქალდეა გადაკეთდა, ან კარდუ გადაკეთდა ქალდეად, ხალიბეთად, გორდით და ასე შემდეგ. ეს ჩვეულებრივი რამეა, კარგად გამიგეთ, სიტყვის ცვალებადობა და ანალოგიურად არის გადაკეთებული ხავილა ხალიბად. და აი ეს მთელი ეს რეგიონი ხალიბები არიან და ეს ხო მოგვაგლიჯეს და მოგვაგლიჯეს. წარმოგიდგენიათ ეს ეპოქა. ეხლა რადგან სტრაბონი ვახსენე და მე ამისთვის მომზადებული ვიყავი, ვიცოდი რომ სტრაბონს ვახსენებდი. ნახეთ ჩემო გეგა, ან ეზარებათ, ან ეშინიათ, კარგად გამიგეთ რა, ერთი დეტალი რა. რომ სტრაბონი ხო როცა ჭირდებათ ისეა განხილული, როცა ჭირდებათ სტრაბონს ეშლება რა, მაგალითსათვის აი სადაც ურია, სადაც აბრაამი დაიბადა, სადაც ედესა იყო, ნისიბისი იყო, ამიდა იყო, მერიდა იყო, ანტიოქია იყო, ზევგმა იყო, იქ ამბობს სტრაბონი მეექვსე წიგნში იხილეთ, რომ აქო ტიგრანოკერტემო, ეტა ტიგრანემო ააშენაო ქალაქი ტიგრანოკერტიო ზევგმასა და იბერიას შორისო. ანუ იბერია იყო და არ მოწონთ ეს მომენტი, რომ იქაც იყო იბერია, გამიგეთ? და არა, სტრაბონს ეშლება, ეს ძალიან გაბატონებულია ეს აზრი. ამ დროს კიდე ერთხელ გეუბნებით, აი მაგალითისათვის 24 საუკუნის წინ რო გაიარა ქსენოპონტემ, 4-გან აღწერა ხალიბეთი, სუსტი ხალებები, ძლიერი ხალებები, არიან ტრაპიზონთანაც, ხალებები არიან ვანის ტბასთანაც. წარმოგიდგენია ჩემო მეგობარო? სტრაბონი ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს რაღაცას წერს, რომ ჩვენ წელთაღრიცხვამდე დაახლოებით 180-190 წელს არმენიამ იბერიას წაართვა პარიადრეს კალთები, ხორძენა და გოგარენა. და აი ამ ცნობაზე და ეგრეთ წოდებული დიდი არმენია შედგა, პატარა არმენია ცოტა უფრო დასავლეთით იყო აქედან და წარმოიდგინე დიდი არმენია და სომხები შესაბამისად გაახაროთ ღმერთმა როგორც მეგობრები და როგორც მეზობლები, მე ძალიან მიყვარან, მაგრამ როგორც ისტორიოგრაფები ძალიან ბევრ შეცდომას უშვებენ, ან ტენდენციურად იქცევიან. და ისეთ რუკებს ხაზავენ, რომ აი მაგალითისათვის აჭარა, სამცხე-ჯავახეთი, ქვემო ქართლი, აი თბილისთან და რუსთავთან გადის და დიდი არმენიას დაარქმევენ, გრანდიოზულს აკეთებენ, გამიგეთ და ნუ ის ეხლა ცოტა მაქსიმალისტურია, ეხლა გაჩვენებთ ამას და საქმე რაში მდგომარეობს, იცით რომ აი იბერიის რუკა ჩემო გეგა, აი იბერიის რუკა, რომელიც იყო სტრაბონის მიხედვით, მაგალითისათვის ჩვენ წელთაღრიცხვამდე 200 წელს, სანამ წაართმევდნენ არმენიელები იბერიას მიწებს, არავის არ დაუხატია. ხვდები რას გეუბნები? ნახეთ, შეხედეთ ეხლა თქვენ ხო არ გაგიგონიათ დღევანდელ ქართლში, სადაც თქვენ მოგზაურობთ, ესეთი ტოპონიმი, როგორიც არის პარიადრე, ხორძენა, გოგარენა. აი ისე არ გაგიგონია, როგორც მაგალითისათვის ლიხის ქედი, მიმისი მაგალითისათვის რაჭის მთები, ჯავახეთის მთები, არსიანის ქედი, ესენი ხო ძალიან ცნობილია. და რაღაცნაირად უცხოდ ხვდება ყურში პარიადრეს. აი აქ იყო, ნახეთ, შეხედეთ, ხვდებით ეხლა როგორი გარემოა. აი აქ იყო პარიადრეს კალთები. ეს არის დაახლოებით ტრაპიზონის სამხრეთით რომ მთებია, სადაც ჭანისაა და სადაც პაიპერია და ასე შემდეგ. ხვდებით ხო? აი ეს არის პარიადრეს მთები. აი ეს არის ხორძენა, აი ნახეთ, მე ორგან დავაწერე. აი აქ იყო ხორძენა, სადაც არის დერჭანი, ერზინკა, კარნუ და ასე შემდეგ, ხვდებით ხო? აი ბასიანი და ასე შემდეგ წაგვართვა. აი ეს მიწები წაგვართვა. აი აქ იყო გოგარენა, აი სადაც დღევანდელი მინგეჩაურია და სადაც დღევანდელი, აი სადაც ჰერეთი იყო სინამდვილეში და სადაც ალბანეთი იყო სინამდვილეში და სადაც მთიანი ყარაბახია და იმის ზედა მხარე რომ შეიძლება რაღაც დონეზე დღევანდელი კახეთის რაღაცა ნაწილიც. და არავის არ დაუხატავს ისეთი იბერია 22 საუკუნის წინანდელი, რომ იბერიაში იყოს ეს შემოსული, გამიგეთ? აი ესეც იცით საბჭოთა ისტორიოგრაფიას თუ ნებისმიერ ისტორიოგრაფიას მოპარული აქვს იბერიისაგან, გამიგეთ? პირველ რიგში საბჭოთა ისტორიოგრაფიას. წარმოგიდგენია და ერთადერთი ეხლა წარმოგიდგენ მხცოვანი მიტროპოლიტი ხატავს, მიტროპოლიტი ანანია ჯაფარიძე ამ რუკებს და გთავაზობთ რა, რომ იბერია ეს გრანდიოზული ქვეყანა, დაპატარავებულია და სირცხვილი ყველა ისტორიოგრაფს რა და ყველა ისტორიკოსს, რომელიც ეთანხმება რომელ რუკას, იცით? რომ დიდი კავკასიონის ქვემოთ, მცირე კავკასიონის ზემოთ, ლიხის ქედის აქეთ და ცივგომბორის ქედის აქეთ ხატია იბერია. ოროსნები. და მე ამბობ ოროსნები და მშვიდად ძინა. ამან დაიპყრო დანარჩენი საქართველო, ხო? ხო, აი ამან გააქართველა. ეს იყო ქართის ტომი. არავითარი ქართის ტომი არ არსებობდა. კიდე ერთხელ გეუბნებით 30 საუკუნის წინ და 25 საუკუნის წინ მთელი ეს ხალხი აი ფუძეერი რო ისაუბრა, ამან ამ ფუძეერის შვილები არიან და ესე ვკნინდებით და დღეს ვინცაც ეს ცნობიერება აქვს და ვისაც ფუძეენა აქვს 3 მილიონი ნახევარი, 4 მილიონი, ღმერთმა 5 მილიონი გვანახოს ერთად, მაგრამ აი 5 მილიონი ვარ ზედაზღვარი. და ესე დაკნინებული ისტორია, დაკნინებულ ერს უდრის. ხომ ეთანხმები? პირველი ეგ არის. წარმოგიდგენია, აი ვიღაცა უყურებს ეხლა ბავშვი აიღებს წინკს და პტოლომეუსის რუკაა, გამიგეთ? რა პტოლომეუსის რუკა და ზემოთ ისინი მერიდიანები აწერია კუთხეებში, რომ მე-16 საუკუნეშიც არ იცოდნენ ესე დახატული, რომ კოორდინატთა სისტემა გაეკეთებინათ. ხვდები? რა პტოლომეუსის რუკა აი ეხლა დახატეს მოძალადეებმა, ხალხო, დამიჯერეთ რა. და კოლხეთი კიდე ეს გრანდიოზული ქვეყანა, ყველგან რო კვალი იპოვეს, წარმოგიდგენიათ, ღმერთმა აცხონოს ოთარ ჯაფარიძე, ალბათ რაღაცა წნეხის ქვეშ იყო, კარგად გამიგეთ, რომ ვერ ამბობდა ამას ხმამაღლა და როგორ რუკებს აჭარა სამეგრელოს გარდა ფაქტიურად მეც არც მოვიზრდე, აჭარა გურია სამეგრელო. ეგრე ხატავენ ეს ოროსნები სოხუმს ქვემოთ, ბათუმს მაღლა, ფოთეს აქეთ და ქუთაისის მარცხნივ დახატავენ კოლხეთი და ვიღაცები კმაყოფილები არიან. ვიღაცები კმაყოფილები არიან ამ დროს ღმერთმა აცხონოს, აი ჯაფარიძე არის დიდი არქეოლოგი და გვთავაზობს იცით როგორ რომ აი მიხვდეთ რაღაცა დაფარულია რაღაცის გამო რა, რაღაცის დაფარულია და რომ ნიჭიერი ადამიანები მიხვდეთ. გვთავაზობთ კოლხური ცულების და კოლხური ცულების მოწყობილობა, ისა დამზადების ყალიბების, მოწყობილობების, ნივთების აღმოჩენის არტეფაქტების რუკას. ხვდებით ხო? და წარმოიდგინე ეხლა რომ აი მაგალითისათვის კოლხური ცული, ანუ კოლხური იარაღი, კოლხური ცხოვრების წესია, ხო რაღაც დონეზე. არის წარმოიდგინეთ პირიქითა კავკასიაში, აი აქ ერზრუმში და კოლაში, არტაანში და აღმოსავლეთ კახეთში წარმოგიდგენია და საინგილოში და ზემოსპერში ყველგან არის ნაპოვნი ეს რუკა, იხილეთ ძალიან გთხოვთ რა, აი ჩემს Facebook გვერდზე დევს რა ოთარ ჯაფარიძის რუკა. ამასთანავე ეხლა წარმოიდგინეთ რომ თავისი ცხოვრების წესი აქვთ, მაგალითად იგივე ეს რუკა რო შექმნა მან, მიგვანიშნა, მოდით ეხლა ვიღაცა მითაოს არქეოლოგმა, გულანთებულმა და შექმნას კოლხური წესით დაკრძალული ადამიანების რუკა. გამიგეთ? კოლხური წესით რო კრძალავდნენ ადამიანს, იყო ტყავში გახვევა, ეს იყო მაგალითისათვის ხურდა პირში და თვალზე, ეს იყო თავისი წესები რა, დაკრძალვის მიმართულებები და ასე შემდეგ. აი ეხლა მერე მაგითი და 3-4 ფაქტორს რო ნახავთ, რომ აი აქ ყოფილა, მერე მაინც აღიარებთ, რომ ვა ნახე თურმე აქ კოლხები ცხოვრობდნენ. ესე იგი კოლხები ცხოვრობდნენ ქიზიყში. იბერიელები როგორც მოგახსენეთ, სტრაბონი ამბობს, მე ხო არ ვამბობ, რომ პარია და აი აქ ცხოვრობდნენ იბერიელები, აი იბერიას აი ეს ადგილი წაართვა არმენიამ და აქ დაარქვა დიდი არმენია, აქ დაარქვა პატარა არმენია და მერე შეიქმნა ეს უკვე ბიზანტიის ეპოქაში თემები რა, არმენია კონი და არმენია პრიმა, არმენია სეკუნდა, ეს სხვა თემა. ეგ იმის კვალზე. შესაძლოა ესეთი გრანდიოზული ქვეყანა იყო, წარმოგიდგენია და ისია დაპატარაებული და დაკნინებული, რომ მეტი არ შეიძლება. ეხლა იმასაც გაჩვენებთ და მერე შენის ნებართვით რაღაც პატარა აღმოჩენა მაქვს გუშინდელი, აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გუშინდელი და იმას მოგახსენებთ და მე უფიანანია აი ამას ხატავს და იჯღანებიან ადამიანები და რომ ვიწევთ რომ მოდი რა აგიხსნა, ან რატო იჯღანები ვეკითხებით, ხო ხვდებით რის თქმა მინდა. მე უფიანანია ამ რუკას ხატავს და ამ რუკას ქვია საქართველოს ეკლესიის იურისდიქციის საზღვრები მე-7 მე-15 საუკუნეში. და დაიწყებენ ბანჭვას, გრეხვას, კარგად გამიგეთ ადამიანები და კონკრეტულად ვეუბნებით, მაშ რომელი მართლმადიდებლური ეკლესია იყო აქ, არის სხვა? ან აი აქ რომელი იქნებოდა, რუსეთი იქნებოდა, თუ ბიზანტია იქნებოდა მე-7-ში და ან აქ, ან აი აქ რომელი მართლმადიდებლური ეკლესია იქნებოდა ქართულის გარდა. მერე რო დაფიქრდებიან, იცით რა არის, ვეღარ ხვდებიან რა, კარგად გამიგეთ და არ ზოგს არ უნდა აი აზრის შეცვლა ესეთი მძიმე თუ იყო, ვერ წარმომედგინა მით უმეტეს მეცნიერისათვის კაცო. რა შეჩვეული ჭირი ურჩევნიათ შეუჩვეველ ხინს რა. ეხლა ქალდეაზე ისევ მოგახსენებთ აი ამ დეტალს რა. ნახეთ, ეს არის კარდუს მთა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, აი ინგლისურენოვანი ბიბლია წაიკითხეთ, როგორ არის ნახსენები პარალელი არარატის მთასა და კარდუს მთას შორის. ალაროიდთა მთა არის ეს, ურარტუს მთა არის და იმიტომ დაერქვა არარატის მთა, თორე. უძველეს ეპოქაში, აი კარგად გამიგეთ, იგივე აი მაგალითისათვის 20-30 საუკუნით ადრე ჩვენს წელთაღრიცხვამდე კარდუ და ქარ, ქარ, ქორ, ქარ იყო ამ იაქაურობის სახელი. აქაც ქალდეა. ვერავინ ვერ გაურბის იმას უკვე აი ამ ეპოქაში, რომ 20, 21, 22, 23 საუკუნის წინ ტრაპიზონთან ქალდეა ყოფილა. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ქსენოფონტემ 24 საუკუნის წინ გაიარა და ვანის ტბასთან ხედავს ქალდეას და ქარდუქს. ქალდეველი მოგვები მოდიან და ერთ-ერთი მოგვი ხო უამრავი წყაროა, ეხლა ბიბლიაში ეს დეტალურად არ ჩანს შესაბამისად რამდენი იყვნენ და სახელები და ასე შემდეგ, მაგრამ რამდენი თხრობაა, რომ სპარსეთიდან მოდიან და ქალდეველები არიან, აქაც ქალდეა. ურმიის ტბის სამხრეთით ქალდეა. აქ არა ჩანს, თორე ცხადია ქალდეა არის, სადაც ბაღდადია და სადაც ნასირია. თუმცა იქაური არ არის აბრაამი, მამაზე ვისაუბროთ. ქალდეა არის აი აქ, სადაც სინამდვილეში არის აბრაამი და 15 საუკუნის წინაც კი უამრავი ქართული კვალი იყო. ეს არის ქალდეასური, სადაც არის ედესა, სადაც არის ურფა და სადაც არის ჰარანი. ეხლა ჰარანზე მინდა ვისაუბრო. ჰარანი არის მეორე სახლი აბრაამის. და საქმე რაში მდგომარეობს? ეხლა ვისაც უნდა ცოტა მეტი კვლევები, შევხვდეთ მე თქვენ და გეგა უნივერსიტეტის ეზოში ან აუდიტორიაში და ვისაუბროთ უფრო მრავალ დეტალს მოგიტანთ. ჩვენ როგორ აღმოვაჩინეთ, რანაირად აღმოვაჩინეთ, რანაირად დავადგინეთ და თურმე უამრავი მერე ღმერთმა იცის, რომ ჩვენ რო აღმოვაჩინეთ ბიბლიიდან, მარტო წმინდა წერილიდან, არამც თუ მისი დამხმარე ლიტერატურიდან. მერე აღმოჩნდა, რომ თურმე ნახეთ უამრავი სხვა ცნობაც არსებობს და კვლევაც, რომ მართლაც აი აქ სადაც ანტიოქია, სადაც ამიდა, სადაც ედესა იყო, სადაც აი აქ მართლაც ყოფილა ქალდეა და აქედან არის აბრაამი. ფუძეერის ერთ-ერთი ქვედა განაპირა ადგილი. აი ფუძეერი მე და გეგამ ადრე გადაცემაში შემოგთავაზებთ, აი აქ იყო განთავსებული დიდი კავკასიონის დაბლა, ორეთის ზღვის მაღლა, ორეთის მთის მაღლა, ურმიის აქეთ და ტრაპიზონის აქეთ. წარმოიდგინეთ, ეს არის ფუძეერის საცხოვრისი და აი აქ სადაც ანტიოქია, ამიდა, მერიდა, ნისიბისი, ზევგმა, აი აქ იყო ედესა და აქედან არის წარმოშობით აბრაამი და მათი პირველი გზა იყო, წარმოიდგინეთ, არა 1200 კილომეტრიანი სამხრეთ მესოპოტამიიდან, როგორც მოგახსენეთ, ზემო შუამდინარეთში, ჰარანში. არამედ იყო 30 კილომეტრიანი, 30 კილომეტრით გადაადგილდა ედესას ადგილიდან, დღევანდელი შანლი ურფადან ჰარანში. ეხლა შემდეგ საინტერესო რაღაცებს ვისაუბრებ, მომიტევეთ თუ გადამიცდა დრო დადგენილ ვადაზე. ამ ქალაქს ქვია, ჩემო გეგა, ცხეთურ ხელნაწერში არა ერთი სახელი, არამედ სამი სახელი. ეს არის ხარრანი, ეს არის ქარანი და ეს არის ხარანი. ხო გამიგე? ეხლა ჯერ მანამდე იმას გეტყვით, ძალიან საინტერესო რაღაცას შეგეკითხებით და ამაზე მერე ვისაუბროთ, ეხლა ვერ ვისაუბრებ რა. ეს არის გიორგი მთაწმინდელის ნათარგმნი და მერე არის სულხან-საბა ორბელიანის რედაქტირებული და 50 წლის წინ დიდი გენიოსი ადამიანი იყო ალექსანდრე ელერდაშვილი, იმისი გამოცემული და წმინდა გიორგი მთაწმინდელისა გვაქვს, რომ ხელი არ ახლოთო, აი ესე არ შეცვალოთო, არაფერი არ გადააკეთოთო. ნებისმიერ თქვენგანს ვეკითხები რა, ვინც ჩახედული ხარ და შევხვდეთ, თუ ხვდებით და იცით ეს რა არის, შევხვდეთ და ვისაუბროთ. რატო არის ხან ხარრანი, ხან ქარრანი და ხან ხარანი ერთი რუთი დაწერილი? ან იგივე რატო არის ხან აბრაამი, ან ხან აბრაჰამი, ან რატო არის ხან იერუსალიმი და იერუსალიმი და ასე შემდეგ. ამას მაშინ რომ მიგანიშნოთ ერთ რამეს ვიტყვი, რომ ქართულ ანბანში არის ესეთი საოცრება და დაფარულობა და ასე შემდეგ, რომ ოთხი განმარტება აქვს ქართულ ასო ნიშანს. ეს არის მისი სახელი, ანუ ან, მაგალითად, ან ლას, ვინ, ან ბან გან დონ, ხვდებით ხო რას ვამბობ? ეს არის მისი რიგითი ნომერი. ეს არის მისი რიცხვითი ნომერი, აი მაგალითსათვის ანი არის 1, სიტყვაზე ღანი არის 25, ლასი არის მე-12, ლასი ნიშნავს მაგალითსათვის 20 და ამასთან მას აქვს სახელი, ხო? ეს არის ანი, ბანი, განი, დონი, ხო მხვდებით? ანუ აქვს ასევე სახელი ამასოს რა. ამითი ხდება ძალიან დიდი საიდუმლოს გვთავაზობს ქართული ენა და ძალიან დიდ განმარტებას გვთავაზობს და ალბათ მოვიდა ის ეპოქა, რომ გაშიფრულიყვეს ეს საიდუმლო, რასაც წინაპრები ჩვენ გვთავაზობენ. შესაბამისად, ქართულად რო ესეთი სახელებია, მოდით ამაზე კიდე ერთხელ მერე ვისაუბროთ. რიცხვით, რიგით და სახელობით მნიშვნელობაზე ქართული ასონიშნისა. ებრაულად ეს არის ხრν. მოგეხსენებათ, მათ არა აქვთ ხმოვნები და ხრν ნიშნავს იქიდან გამომდინარე ხარან ნიშნავს მშრალ ადგილს, მზისგან დამწვარ ადგილს, ხრიოკ ადგილს და ამ დროს რო დახედავ ამას, გნებავთ ისტორიულად, გნებავთ გარემოთი, გნებავთ დღევანდელი გეოგრაფიული, ეს არის ტაფობი, სადაც არის ძალიან ნაყოფიერი მიწები, ყველაფერი იზრდება და სულ ბაღებია, სულ ვენახებია და სულ საოცარი ნაყოფიერი მიწა-წყალია იქ. ეს ქალაქი ხარანი. და საოცარ გზაზე იყო და საოცარ მაგისტრალზე იყო, გამიგეთ და მაგ ადგილას არის გარდაცვლილი თარა, აბრაამის მამა და მანდ არის დაკრძალული ქარანში. და საქმე რაში მდგომარეობს, იცით, აი გამაოგნებელი და სასიხარულო ამბავი. მე ყოველთვის ვცდილობ, ჩემო გეგა, რომ გავიგებ რა ამ რეგიონში თუ ქართულ ენაში თუ მსოფლიოში, რომ რამე ტოპონიმი, რამე სახელი იწყება ქარზე, ქარ, ქორ, გორ, გრ, რგ, აი ესეთი იმას დავინახავ თუ არა, ვხედავ რომ ვცდილობ რომ ქართული დავინახო, გამიგეთ? ანუ ესეც ქალდეა, მაგაზე ვთანხმდებით. ქალდეა ზურიდან 30 კილომეტრში ესე სამხრეთ აღმოსავლეთით არის ქარანი და საქმე რაში მდგომარეობს, იცით, რომ ამ ქალაქს აი ჰეროდოტე, პტოლომე, სტრაბონი, პლინიუსი ვინ აღარ ახსენებს რა და ყველგან ნახსენებია აი მათ როგორ გაიგონეს და რანაირად გაიგონეს, ყველგან ნახსენები აქვთ ქარაე, ქარაე, მიხვდი, ქარ, ქარე, ქარა, ქარე და ასე შემდეგ და უკვე ეს ქარე არის ამისი სახელი. არის აი ეს ბევრგან არის მოცემული, თქვენ თვითონაც იხილეთ ბერძნულად როგორ იწერება და ლათინურად როგორ იწერება და ქარე ქვია, ქარე. საქართველოში უამრავი სოფელია ესეთი, ქერე, ქორი, ქორდი, ქორეთი, ქორი, ქარი, ქორი. ხომ მიხვდი რას გეუნები? აი ქორ, ქარელი, ქორეთი და ასე შემდეგ. აი თქვენ თვითონ ნახეთ რა, ძალიან ბევრი და იქვე მის დასავლეთით არის ქარქემიში. ქარქემიში ასევე ძალიან ქართული სახელი და ასე შემდეგ. და მამა გარდაიცვალა აბრაამისა ამ ქალაქში, ქარანში და მისი ძმა არანი გარდაიცვალა ჯერ კიდე ედესას, ადგილას არსებულ ურში. იქ არის მისი საფლავი. ხო მიხვდით როგორი მხარეა და მერე აქედან უკვე ღმერთის სიტყვით გამოდის აქედან აბრაამი და ჩამოდის და საქმე რაში მდგომარეობს, იცით, რომ მაღალი ალბათობით კი არა, უკვე დოკუმენტურად შეიძლება ითქვას, რომ აბრაამი წარმართი კაცი იყო. გამიგე? და მთვარის კულტისა და საბაიზმი ქვია ამ სარწმუნოებას, და ანუ მნათობთა თაყვანისმცემლები იყვნენ და მერე აქაურობა რო უკვე მე-6, მე-7 საუკუნეში გადათელეს და ალაგმეს და დაანგრიეს არაბებმა ამ არსებულ, ანუ აბრაამის დროინდელ და ანუ საბაიზმის ძეგლებს ხელი არ ახლეს, გამიგე? და თაყვანის ეგენიც ხო თაყვანსცემენ აბრაამს, გამიგე, და ამის გამო შესაბამისად ხელს არ ახლებენ და ებრაელები აი მე-19 საუკუნეშიც კი ჩუმად დადიოდნენ და ჩუმად თაყვანსცემდნენ ამ ადგილს, როგორც აბრაამის საკერპეს, ხო, ასე შემდეგ და ის აბრაამის კი არა, თარას საკერპეს და აბრაამიც, ნუ ეხლა მე აბრაამი უკვე ღმერთთან საუბრის მერე ჭეშმარიტი ღმერთის მადიდებელი ხდება და ის კი არა ქრისტიანული სექტაც არსებობდაო, პავლე სოლიარსკი წერს, რომელიც ქრისტიანობდა და ამ დროს უჩუმრად მაინც მაგ იმას სემს პატივს და საოცარი რამეა, იცით, იობს აქვს ესეთი მომენტი, რომ უჩუმრათო, აი რომ გავხედავდიო, რომელი თავია, მგონი 23 თავია, იობს აქვს შესაბამისად ნახსენები, რომ უჩუმრათო გავხედავდიო მოლავლივე მთვარესო და ესე ხელითო კოცნას გავუგზავნიდიო, მიუხედავად ღრმად მორწმუნეობისა, აი ამას ამბობს, გამიგეთ და ესენი იყო და ამას რატო ვამბობ, იცით? ან რატო ვამბობ, იცით, რომ თვითონ აი საქართველოშიც 35 საუკუნის წინ, 30 საუკუნის წინ, ამას ეხლა აი საჩინო გრაკლიანს მივესალმები აქედან, მთვარის ღმერთი იყო საქართველოში. გამიგე, მთვარის კულტი იყო საქართველოში და აი მთვარესთან არის დაკავშირებული ის წარწერაც, როგორც მან წაიკითხა. და წარმოვიდგინეთ, რომ სარწმუნოებითაც ნათესავები არიან. ნათესავები არიან ჩვენი ამასთანავე აი ამ ტოპონიმებით, ენით, გამიგე, და ფუძეერობით და ასე შემდეგ და ეს მოგვაგლიჯეს, გამიგე, ზოგი ეხლა ის რო გაიგებს, რომ სემიტია, ხო, ცხადია, მაგრამ კარგად გამიგეთ, ის არ არის იქ ებრაელი, გამიგეთ. ფუძეერის რაც გეგამ ჩამოაყალიბა დიდებულად, რომ ესენი არიან ფუძე, ვინც ბაბილონში არ ყოფილა და ვინც დარჩა ამ ფუძეზე, ეს ჩვენ ყველანი ნათესავები ვიყავით. და ეროვნება კარგად გამიგეთ. მერე უკვე ცნობი რამდენი სისხლით ქართველი დღეს კატეგორიულად უარყოფს ქართველობას, გინდა თურქეთში, გინდა სომხეთში, გინდა პირიქითა კავკასიაში. ხო ხვდებით რის თქმა მინდა, მაგრამ იმედ როცა ერთი ენაა და როცა ერთი კულტია და როცა ერთი სარწმუნოება, ცხადია, დიდი ნათესაობა იყო. დიდი ნათესაობა იყო და აი აბრაამის შემდეგი თაობა. მერე აი აქ მერე ცხოვრობს ძალიან დიდი ხანი ნაქორი რჩება აბრაამის ძმა, საიდანაც ცოლები მოყავთ ისააკს და საიდანაც ცოლი მოყავს იაკობს. აქ ჩამოდის სპეციალურად და ეხლა ერძღა ვიტყვი თქვენის ნებართვით, რომ ჩვენ აი მე და გეგამ აქაური რო არის აბრაამი, აღმოვაჩინეთ 10 სხვადასხვა ნუსხა დავადარეთ რა ერთმანეთს, ყველა მთარგმნელი შევთანხმდეთ, რომ ძალიან დიდი მცოდნეა, ან გენიოსია, ან კიდე თუ მართლმადიდებელია, არის ნაკარნახევი სულიწმინდისაგან. და საუბარი არის აი აქ რომ მოდის მაგალითისათვის აბრაამის მსახური ელეიზარი, რომ რებეკა წამოიყვანოს, მერე რომ მოდის მაგალითად იაკობი, რომ ცოლი მოიყვანოს, ლაბანის ქალიშვილები, ხო გახსოვს ეგ მომენტი. ძალიან ბევრგან ნახსენებია, რომ აი სამშობლო სადაც იშვა და სადაც დაიბადა, ანუ ქარანი და ური გაიგივებულია ისეთ სამშობლოთ, სადაც იშვა აბრაამი, ხო გამიგე, ძალიან ბევრგან არის ნახსენები და ასე შემდეგ, ესეთი დიდი ნათესაობა აი ამ ქალდეველებს შორის 40 საუკუნის წინ კავშირებია და ცოდნებია და ასე შემდეგ. კიდე ერთხელ გეუბნებით, ძალიან ბევრი რამე ხო დასაბრუნებელი გვაქვს ტერიტორიულად. ძალიან ბევრი რამე გვაქვს დასაბრუნებელი ისტორიულადაც და ძალიან დიდი შრომა უნდა და ღვთისწყალობა უნდა და ღმერთმა გადაგვარჩინოს, ღმერთმა გააერთიანოს ქართველი ერი. ამინ. გეგა, ძალიან დიდი მადლობა ძმობისათვის, მეგობრობისათვის, თანამებრძოლობისათვის. შენ შემოგევლოს ჩემი თავი. მე მინდა ვინმეს ვთხოვო, რომ შექმნას რა, ვისაც მე დავეხმარები ყველანაირად და მე უფეც დაეხმარება. შექმნას იბერიის რუკა სტრაბონის მიხედვით. აი სტრაბონის მიხედვით შექმნას იბერიის რუკა, რომელიც უნდა იყვეს აი კერასუნთა სამხრეთით, ტრაპიზონის სამხრეთით და ნუ რა ვის ნუ ეწყინება ხალხო, ძალიან დიდი სურვილი მაქვს მე, რომ დაინახოს ადამიანებმა კავშირი კოლხეთსა და ქართლ შორის. გინდა სიტყვიერად, როგორც სინონიმი კოლ და ქარ და გინდა არსით, ნათესაობრივად, სარწმუნოებრივად, კულტით და ასე შემდეგ, ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგაძლიეროთ, გაუმარჯოს ქართველ ერს, უძველეს ერს, 45 საუკუნის წინანდელ ერს, ფუძე ერის ერთადერთ შთამომავალს, გინდა ენით, გინდა მიწით, გინდა მამულით, გინდა სარწმუნოებით. გაიხარეთ, მშვიდობა გქონდეთ, იცოცხლეთ. მადლობა, მშვიდობა.